Koalicija kartuli ოცნების ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ელისო ჩაფიძე ლიკვიდაციის გეგმაზე საუბრობს. ჩაფიძის განცხადებით ხელისუფლება მის წინააღმდეგ ბრძოლა ბინძური მეთოდებით დაიწყო. მისი განმარტებით არსებობენ მოწმეები და არსებობს იმ თათბირის ჩანაწერი, რომელზეც ტყიბულის კუდის უფროსი კობა შარვაძე თანამშრომლებს ავალებს. დეტალურად შეისწავლონ ჩაფიძის გადაადგილების მარშრუტი, ავტომობილის ტექნიკური მხარე და ისიც კი თუ რომელ მხარეს ჩდება ავტომობილში გადაადგილების. ასე ელისო ჩაფიძე.